Schengen Nazionale. Schengen me vera so de suer chamma la. Schengen Nazionale. Ai tsira sharshi. Costa, ai che ti ragazzi. Si arma, ara na ikmas ar vibokhebi. Kheli gatsi khadageba. Schengen Nazionale ra. Ver chamma na. U Schengen Nazionale. Vera so de suer chamma na. Vera so. Shen khar katsi. Nu iginebi sirtsvili. Sirtsvili. Khoda pegs dagabijeb. Damo. Da zed dagapsavro gakhme. Nakhme. აი პროექტს რო დავამთავრებ, პროექტამდე დაგიმტრევ არინე. ა პროექტამდე დამი, რო წახვალ პროექტი დამთავრებული გაჩენ შეთა. მე მაქვს დამთავრებული პროექტი. შეხურდა კაცო შე. არა, ამასთან როგორ უნდა ამას ხელს დავარდ, ყავტო. აი და ნუმეხები, თორე უშეშ ზაჟი გალკით უმე. შესაწყალო. უშეშები აპარსე ქალებ მამამცეს პადეშკარა რო ახი ქალებ მამამცეს ქალებს ამ შემთხვევაში აქ მყოფ ქალებს და კაცებს მაგის გამბედაობა ნახეთ ლავირება როგორ გა კონკრეტულ ქალზე მიდის რომ შეყვარებული აქ შტო აი კითხოს დაგისმე ვერ შეყვარებული რა თიხო გიყვარს როგორც ქალი კი მერე ხო ძალიან მაგრად გაინტერესებს როგორც ქალი კი ხო გაგაჩნია გრძნობა ბიჭო გრძნობა რა მხრივ სიყვარული თი მაგრად მიყვარს, მაგრად მიყვარს საუნე, მაგრად მიყვარს ლენა. არა, არა, განსაკუთრებული სიყვარული. განსაკუთრებული სიყვარული. არ გაქვს, აბა მაშინ მე და შენახრო ვიჯექით და დააფიქსირე მე სხვანაირი ინტერესი მაქვს ამ ადამიანთან. ხო გახსოვს? ვის მიმარ დავაკეთე? შენ ევა და თი ვიჯექით. და აქ ხელი მოკიდა. აი აქ ვიჯექი ზუსტად თო. სხვანაირი ინტერესი გაინტერესებს. არ გაქვს, რა ვიცი, მე სხვანაირად მაინტერესებს. შენი სიტყვებია და ერთი მითხრა. რა მაინტერესებს? თუ ნასვა მიიყავი და არ ნასვა მიიყა, კამერებია ბიჭო. ნასვანაირი პირველი კვირა იყო და მაგაზე. რა სხვანაირი ინტერესი დამი კონკრეტე? რა თემასთან დაკავშირებია? ეუნები. ევა გვეჯდა, ევამ ძალიან მაგრად მაინტერესებსო, პოსტაო. მე ვინმე და მე რა უთხარე? მე სხვა ადამიანი მაინტერესებს და თის ხელი მოკიდე, ჩემო კარგო. თის ხელს ხშირად კიდე. ხო და ძალიან კარგად. ის თქმა გინდა ვერ ხდები. სხვა ინტერესი, სხვა სხვანაირი ინტერესი არ მაქვს. არანაირ ხმას არ ვიბოხებ. ხელი გაწი. და ხელით ნუმეხები, თორე უშეშ. ზაჟი გალკით ნუმე. შესაწყალო. უშეშები აპარსე და თმები აპარსე. თუ გონია მაგით ამაგდე ძალიან. ასაპარსე. ა მიდი. გაიღვიძებ შენ ერთი თემა. მიდი. აბა მიდი. მიდი ხო მაგარი ხარ ამპარსე. შეკუანა შენ, საცხრელიც რო არ გაქვს არაფერი. რა არ მოგ ბიჭო, საცხრელიც არა ის საცოდავი. პროვოკატორი ხარ ბიჭო, შენ. საცოდავი ხარ, იმიტომ რომ შენ მოხვედი აქ შენი კარიერის. შეულებრი, რომელი ჩემი კარიერისთვის მოვედი? რომელიც ააწყე და გემფშხნება. გემფშხნება მარტი მამრავლებად, იმიტომ რომ ყოს რო არ გაგიჩერდეს, ყოს არ გაქვს ასე. დავაი აქიდან. აი ეს მოუკიდებ და გამოვალ შენ შენ თუ გონია ესე უცებ დავასრულებ ბიჭო აფრიკიდან გადასახლებულო დავაი გადასა გაქცეული ვარ ხო ჯუნგლებიდან გავიქეცი დავაი აქიდან ჯუნგლებიდან გავი ორთაჭალიდანაც გაიქცე შენ დავაი ორთაჭალიდანაც გავიქცევი შენ შენერები შევიდა დროზე ხო მოუკიდებ და გამოვალ ყოსტა მოუკიდებ ძალიან მარტივი არ იქნება ვიცი რომ ნერვიულო მიდი შე კუანა შენ უზრდელიე ბიჭო არა ამასთან როგორ უნდა ამას ხელს დავარდ ყავტო აი რა ამის გამო მე წავალ სადღაცას ამის გამო მე ციხეში წავალ პასტას ვერ გააგდებინე ხო პასტას ვერ გააგდებინე გაიგე ეს არის სამაზვანეც არ მიხვიდა იმათ რაზეა მოგიჭდა იჟეკი მო კი როგორ არ დავიწყე მოდი მოგიჭდა შეხურდა შენ ალ დამისხეთ სადი რა კარი მოგიტანა რანტო რა ხელები გთკივა თუ კანკალისგან შეიძლება წაიქცე უადგინება შენ მე არ ნახო წაქცეული ბიჭო აქცეული ხარ ეხლა პოსტა ზიხარ ვიცი სადაც გინდა როცა აქცეული ხარ უბრალოდ ო რავი შენ მარტო პირდები მაგ პირდები რა მოდი როცა გინდა ვიცი სად მოვი სადაც გინდა სად უნდა მოვი სადამტრევ ხოლმე ძლებს სადაც გინდა შენ სადაც გაგიხარდება იგი შენ სად გინდა რომ მოვი შენ სადაც გაგიხარდება აი პროექტს რო დავამთავრებ პროექტამდე დაგიმტრევ არინე ა პროექტამდე დამი რო წახვალ პროექტი დამთავრებული გაგი შენ შეთ მე მაქვს დამთავრებული პროექტი შეხურდა კაცო შენ ნახე ხურდა არარაობა დიდი ხანი განაგზობ შეურაცხყოფებს? ა? მეტი მეტი აღარ მეტი აღარ ყოფნის შენი კრუგაზოლი, კოსტა? შენი აზროვნება მეც ვერაფერს ვერ ეწევა? ჯერს ათხარ. ამდენი ინტელექტუალი ყავს თამაში და ვერ ხვდები როგორ უნდა ითამაშო? ა ჯერსად ვარ? შეხურდა შენ. მოწიე, მოწიე, მოწიე. ა, კოსტა. დაითესე აქიდან. დაითესე, დაითესე. მე აქ დათესილი ვარ და მოვედი გაიგე? ხო და ფეხს დაგაბიჯებ. და ზედ დაგაფსავ რო გახმე. ნახე. ეგეთი ცუდი ფსელი გაქვს რო ახმო? უზრდელო. ახმელიაზე განსაკუთრებით.
ფუ. ასე რომ კოსტა როგორც ყოველთვის აი ესეც სიტყვებს ხარჯავს არების მიჯახუნება. აი ესე აი ესეც სიტყვებს ხარჯავს დემონსტრაციულად ანახებს ხალხს, ნუ თუ როგორი არანორმალური ქცევები გააჩნია ამ შემთხვევაში, როდესაც გამოდის წყობილებიდან, არა რატო გამოდის? ვაკ ნორმალითი რა, ყველა ნორმალურს შევეცმი, არანორმალური. Ну იგინები ბიჭო, ну იგინები სირცხვილია, ну იგინები. აი ეს არ არის ნორმალური ქცევა. უზრდელი ხარ. და უზრდელებს ვექცები უზრდელურად. აჰა, შეიძლება განსხვავდები მე უზრდელებისგან, შე რო უზრდელი ხარ, ღირსები უზრდელებს ვექცები და კაცობი. რომელიც არ გაქვს? აშენ არც ერთი არ გაქვს. რომელიც არ ჩემ სიტყვებს ნუ იმეორებ. შენ არც ერთი არ გაქვს. ნუ იმეორებ. შე უზრდელო შე. ჩემ სიტყვებს. წადი აქ დაითესე ბიჭო. ჩემ სიტყვებს. დაითესე აქ. ეს ისასაცილო. დაითესე. ძველი საქართველოს მასშტაბით ისასაცილო. დაითესე. ვერ ხვდები. დაითესე. რაში გჭირდება? დაითესე აქ. დაამუღა მე ახალი სიტყვა? დაითესე. ხო დააგუგლე რას რას ნიშნავს? დაითესე. დაითესე. დაითესის განმარტება თუ ის? დაითესე თქო აქ. იცი დაითესის განმარტება კოსტა? ჰა? დაითესე, ნუ მიძურები, დაითესე. შენ ვაფშე რატომ უნდა შეგიძ? შენ როგორ უნდა შეგიძრე? გვერდზე ვზირვარ. იმიტომ რომ დიალოგი დაიწყე, კამერები ჩაეჭერი. ბიჭო, დიალოგი შენ დაიწყე, შენ ეგრე. კარები მოუჯახ, მე შენთან კაიუტაში რო ვიყავი, მე კითხვაზე პასუხი გავეცი სალომეს კონკრეტულად. რა გინდა? სალომესთან შემოვიდ, მარტო შენი კაიუტა არ არის. და ანუ მე სალომესთან თუ შემოვალ, სალომესთან კაიუტაში იყავი რა. სალომესიც კი შემოკარგო რა. დაიგე. დაიგე. ჰა? ზრდელო. ჰა? ჰა, კოსტა? ზრდელო. სულეგა ხარ? დაგიმთავრდა სიტყვის მარაგი დაზეპირებული? დაითესე ბიჭო. დაითესე აქი. ჰა? დაითესე. დაგიმთავრდა სიტყვების მარაგი? როს და არ მოკვები ბიჭო. მოგირჩა სიტყვების მარაგი. რა მოგირჩა, ჯერ ეხა გათინდა, ჯერ სა. რა გათინდა? 4 სიტყვას მით შენ პრესში ხარ? აი მე პრეს დისკში ხო არა? აუ, დისკში კი არა, მაგარშარში ხარ. მაგარშარში. ძალიან მაგარშარში. მაგარშარში ხარ, შენგენაცვალე რა. აი იცი როგორ შეიძლება. მადლობა შენი სინაცვლის. შენგენაცვალე. შენ მე ვერასოდეს ვერ ჩამალე. აი შენგენაცვალე რა. იცი რა შარში. აი პოსტა, აი ეგეთი რაღაცა. აი შენგენაცვალე რა. აი იცი რა შარში. ვერასოდეს ვერ ჩამალე. მაგარშარში ხარ. ვერ ჩამალე. ძალიან მაგარშარში. ვერასოდეს ვერ ჩამალე. შეხურდა კაცო შენ. ვერასოდეს შენ მე. კაცის პროვოკაცია. შენ მე ვერასოდეს ამცხოვრე. დაითესე ბიჭო აქიდან. დაითესე შეხურდა. შენ ხარ სამაზვანეცი. შეხურდა კაცო. კოსტა ყავს სამაზვანეცი თვით მარკია. ვაყურებელი კარგად ხედავს ვინაა თვით მარკია. ო თვით მარკია ხარ თავიდან ბოლომდე ბიჭო, ვითომ აქ მომიტანა ლიმნიანი და თაფლიანი წყალი რეიტინგებს. ეს რეიტინგები. სულდათ რო ვარ მაშინ იწერ ჩემ ხარზე რეიტინგი. ადამიანური ნაბიჯი. ადამიანურ ნაბიჯს ადამიანი ვარ. ადამიანი და ვაფშე არ ახარ ადამიანი. და რო ყვდებოდე გადაგიული. შენ არა ადამიანი ხარ, რეიტინგებს იწერ ცუდად. მე არ მჭირდება რეიტინგები. შენ ცუდად ხარ. შენ ავადმყოფი ხარ ბიჭო. ავადმყოფი ვარ. მადლობა კოსტა. სულიერად დარხეული. სულიერად დაბიო ხარ. დაბიო ვარ. კიდე რა ვარ კოსტა? მა კიდე საცოდავი ხარ ბიჭო. კიდე საცოდავი. მაკრატელის და შრამების გეშინოდი. მაკრატელი. რომელი მაკრატელის და შრამა? რომელიც კარგად ისე. რომელი მაკრატელის და შრამა? ოძე იყავი რა. წადი აქედან. აქტი სახეზია. ვინ წავიდა და ვინ ადამიანს არ ველაპარაკი. ეს არის ჩეულებრივი ხურდა? კაცის პროგრამა. დაგასტი საუბარს, არ ჩაგეჭრე. ძალიან ძალიან საცოდავია, ძალიან საცოდავია და მეწოდება რა. საცოდავი კოსტი. არიქცევია რა და არაკაცებს უნდა მოექსი არაკაცულა რა. გამიჯერე. მაგარი ქადაგება გაქვს. შენგენაცვალე რა. ვერ ჩამანა. უხ შენგენაცვალე. ვერასოდეს ვერ ჩამანა. ვერასოდეს. შენ ხარ კაცი ბიჭო. ვერასოდეს. რა მაგარია, აი ეს არის ვერ ჩამანაცვლი, ვერსად და ვერასოდეს. ვერანაერა. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ფქვილი აქა. აი ესე დასრულდა კოსტას მოღვაწეობა დილიდან აგჯდომის, რომელმაც დატოვა ეს სკამი. იმიტომ რომ იგი ძალიან გაცხარებულია და ქალის გამო რეებს არ გააკეთებს ადამიანს. ასე რომ ყოველას ჯანსაღ ნერვებს უსურვებ. რა თქმა უნდა.
ესეთ პროვოკაციებს არავინ არ უნდა აყვეთ. ჩანს ბიჭო. ესეთ პროვოკაციებს. შეურჩიქიანო არასწორო შე. ესეთ პროვოკაციებს არ უნდა აყვეთ. კიკინა გაისწორე. ხელით ნუ მეხე. წადი შეკუანა შე. ციფებს დაბადების დღეზე გაჩუქე. წადი შეკუანა შე. ერთხელ თუ შემეხები ხელით. როდის გაგ დაბადების დღე? ასე რომ რას ვიზამთ? აი ესეთ პროვოკაციებს იაფასიანს არავინ არ უნდა აყვეს. სადეკ მარტო ხელს. ხელის შეხებით დგება ეს ჯეკა და მოდი დაგაჭერინე, მოდი. მოდი.